მიდასის ყურები. ხარბი და უტვინო მეფე მიდასი ხომ გახსოვს? შენ გონია დასრულდა მისი თავგადასავლები? სულაც არა. ერთხელ მიდასმა აპალონის გასაგონად განაცხადა. აპალონზე უკეთესი მუსიკოსებიც არსებობენო. აპალონს გულზე ცეცხლი შემოენთო. უსმენო ხარ შენ ვიღაცა ხარ. შეზახა მან, ცოტა ყურებს დაგიგრძელებ და მერე უკეთ გაარკვე, ვინ არის საუკეთესო მუსიკოსი. და მეფე მიდას ვირის ყურები გამოესხა. დარცხვენილი მეფე მუდამ ქუდი დაიარებოდა და არავის უმხელდა თავისი უცნაური ყურების საიდუმლოს. მეფის ყურების სამარცხვინო ამბავი მხოლოდ დალაქმა იცოდა. მიდასმა დალაქი დააშინა. კრინტი არავისთან დასძრა, თორემ რაც სიგრძე გაქვს, იმ სიგანეს მოქცე. დალაქმა ითმინა, ითმინა, ვეღარ მოითმინა და ეს ამბავი მიწაში ამოთხრილ ორმოს ჩასძახა. იმ ადგილას ლერწამი ამოვიდა. ლერწმისაგან სალამური გააკეთეს, ჩახბერეს საკრავს და ისიც ამღერდა. მეფე მიდას ვირის ყურები აქვს, მეფე მიდას ვირის ყურები აქვს. ასე შეიდგო მთელმა ქვეყანამ მეფე მიდასის საიდუმლო. ასე შევიტყვეთ ჩვენს, მიდასის ყურები ისეთ საიდუმლოს ნიშნავს, რომელსაც ბევრიც რომ მალო, მაინც ვერ დამალავ.